ახალი მუსიკალური პროექტის პირველი ეტაპი დასრულდა. პროექტი რეგიონების მუსიკალურ სასწავლებლებში პროფესიული დონის ამაღლებასა და კლასიკური მუსიკის პოპულარიზაციას ისახავს მიზნად. მასში უცხოეთში მოღვაწე წარმატებული ქართველი მუსიკოსები მონაწილეობდნენ. გამოცდილება, რომელიც პიანისტმა მსოფლიოს ერთ-ერთ საუკეთესო მუსიკალურ სასწავლებელში მიიღო, დამწყებ პიანისტებს გაუზიარა. დავით ალადაშვილის რეგიონული ტურნე დღეს დასრულდა. ჩვენ ვიყავით სამ ქალაქში ვორქშოპების ჩასატარებლად: თელავი, რუსთავი, გორი. მანამდე მქონდა გამოცდილება, მყავს ნიუ-იორკშიც რამოდენიმე სტუდენტი, მაგრამ აქ მაინც სხვანაირი განწყობა იყო. თანაც ასენი იყვნენ პატარა ბავშვები, ქართველები, და ძალიან სასიამოვნო იყო მათთან ურთიერთობა. პროექტის ფარგლებში, რომელიც კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ინიციატივით განხორციელდა, საქართველოს რეგიონებში 15 კონცერტი გაიმართა. აქედან 5 დავით ალადაშვილმა ჩაატარა. დაახლოებით 25 ბავშვი იქნა ჩართული ამ ყველაფერში. მათ გაიარეს მასტერკლასი ედი შერსავიცკისთან და თუნა ალადაშვილთან. გამოიკვეთა რამდენიმე ნიჭიერი ბავშვიც, რომელსაც შემდეგ ჩვენი მხრიდან მიეცემა დაკვალიანება, ესე ვთქვა, და ხელშეწყობა და მიეკცევა ყურადღება მათ განვითარებას ამ მხრივ. ეს იყო შეხვედრა, ეს იყო ღია გაკვეთილები პრაქტიკულად თავის თანატოლებთან, ძალიან წარმატებულ ადამიანებთან, რომლებიც უცხოეთში სწავლობენ. პიანისტ, რომელზეც ხშირად ამბობენ, რომ არტისტული ტემპერამენტი და ულამაზესი ბგერა აქვს, მუსიკალური განათლება ნიჭიერთა 10 წლებში მიიღო. შემდეგ კი სწავლა ჯულიარდის მუსიკალურ სკოლაში განაგრძო. დავით ალადაშვილი მრავალი საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალისა და კონკურსის ლაურეატია. უცხოეთში გამართულ კონცერტებზე პიანისტი ყოველთვის ასრულებს ქართულ ნაწარმოებს. თავიზიტო ბარათივით გახდა უკვე ჩემთვის, რომ ბისზე კონცერტის ბოლოს შევასრულო ქართული ნაწარმოები და სხვათა შორის ნოემბერში მთლიანად ქართული მუსიკის კონცერტიც კი გავაკეთეთ ჯულიარში ჩემმა მეგობრებმა. ამბობს, რომ წინასწარ არასოდეს იცის, რას დაუკრავს. მისი ყოველი კონცერტი ერთმანეთისგან განსხვავებულია. დღეს პიანისტმა კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს დარბაზში სოლო კონცერტზე შუმანის, შოპენის, ბეთჰოვენის, დებისის ნაწარმოებები შეასრულა.